ნესეთი მოცემულობა გვაქვს არის ფუნქცია ორცვლადიანი ფუნქცია რომელიც მნიშვნელობათ არ ეጓზლებს უბრალოდ სკალარებს, ანუ რიცხვებს და გვინდა რომ მიახლოვება გავაკეთოთ ამ ფუნქციის მნიშვნელობის წერტილთან x0 y0. და ამ შემთხვევაში, ანუ როცა უბრალოდ წრფივი მიახლოვებაზე გვაქვს საუბარი, აი ასეთი გამოსახულება, რომელიც ერთ შეიძლება ვიტყოთ ჯახლართულს გავს, მაგრამ თუ დაუკვირდებით, არაფერი პრობლემატური სიტუაციაში ამ გამოსახულებაში არ არის შეესაბამება ამ წრფივი მიახლოვებას წერტილთან x0 y0. და ახლა მე მაინტერესებს კვადრატული მიახლოვება როგორი იქნება, როგორ გამოიყურება კვადრატული მიახლოვება, მაგრამ მოდი სანამ გადავალ საერთოდ ამაზე მსჯელობაზე, მანამდე რაღა დააკვირდეთ, რას ნიშნავს ანუ რას წარმოადგენს ეს წრფივი მიახლოვება, ეს წევრები ვინ ვინ არის და რატომ არის ამ ინიმებულეში ისეთი რთული და პრობლემური, როგორც ერთი შეხედვით შეიძლება ჩანდეს. პირველ რიგში თუ დააკვირდებით, აი, სუფთა იმიზნით მოუბრალოდ ცოტა გავფანტოთ იმის შეშენ რაღაცა უზარმაზარი, ნუ ძალიან ძაცა, მაგრამ რაღაც დიდ გამოსახულებას უყურებთ, რამდენი მეწე ორი აქვს რაც წერია რაღაც ნაწილები რეალურად უბრალოდ რიცხვია ხო უბრალოდ ზოგადი სახითაა ჩაწერილი ანუ x0 y0 არის რაღაცა ზოგადი კონკრეტული რიცხვი რომი იყოს ეს და ფუნქცია რომ მოცემული მქონდეს როგორ ანუ ხადი სახით რა ფუნქცია მოყოს ხო მაშინ მაგალითად აი ეს იქნება და უბრალოდ მუდმივა ხო მუდმივა მუდმიო ან რაღაცა მუდმივი რიცხვი იმიტომ რომ x0 და y0 კონკრეტული რიცხვები არის აღცილებლად და f ფუნქციას რაღაც კონკრეტულ მნიშვნელობას მაძლევს ანუ ეს არის რიცხვი და ანალოგიურად, აი ესეც იქნებოდა, აი ეს ნაწილიც იქნებოდა რიცხვი, ხო? ანუ f(x)-ით წარმოებულია, მაგრამ ეგეც ხომ რაღაც ფუნქციაა, რომელიც x0y0 წერტილში გარკვეულ ნიშნულობას ატარებს. და ანალოგიურად ესეც იქნებოდა რაღაცა რიცხვი. ესე იგი, სინამდვილეში, აი ეს დიდი გამოსახულება არის რიცხვი, რიცხwijer x - x0 და ისევ რიცხwijer y - y0. ანუ, არაფერი ძალიან წარმოუდგენელი და რთული სინამდვილეში აქ არ არის. ახო, სანამ გადავალთ ისევ ამ კვადრატულ მიახლოვებაზე და ანუ შედიათ იგულისხმება წერტილთან მიახლოვება, ხო? ანუ ამ ფუნქციის ზოგად მიახლოვებას კი არ ვაკეთებთ რამენაირად. არამედ ადგილობრივად ასე ვთქვათ, ანუ ლოკალურად სამ მომენტ ხოლმე, x0, y0 წერტილთან ვაკეთებთ მიახლოვებას და იმისთვის რომ გავერკვეც როგორი უნდა იყოს კვადრატული მიახლოვება, მოდი ჯერ გავერკვეც რა აუცილებელ პირობებს აკმაყოფილებს წრფივი მიახლოვება. რაღაცები არის, რაღაცთვისებები რაც აქვს წრფივს და გვინდა რომ ochondes კვადრატულსაც და მოდი ნახოთ პირველი პირველი მოთხოვნა, ასე ვთქვათ, ესე იგი, წრფივი მიახლოვება x0 y0-ში არის შემდეგი. ანუ, ეხლა გასგულის ხომ აქ ხომ აქვს ზოგადი გამოსახულება, ხო? ანუ, ნებისმიერი xy წერტილისთვის ასე გამოიყურება ეს წრფივი მიახლოვება, მაგრამ კონკრეტულად აი რა წერტილთანაც ვახლოვებს ზუსტად ეგენი რომ ჩავსვა x0 და y0. რა მოხდება მაგ შემთხვევაში? Ну, პირველ რიგში, აქ სულადე არ მაქვს, აქ მაქვს ჩეულობრივი ფუნქცია <fucking> გამოთვლილი x0 y0 წერტილში, ამიტომ ამაზე გავლენა არ ექნება, არაფერს. პირდაპირ გადმოიწერება როგორც f ფუნქცია გამოთვლილი x0 y0 წერტილში. ახლა დანარჩენ წეროებს, რომ შევხედოთ, აქ ექნება რაღაცა, ნიშნულობა რა აქვს? იმიტომ არ აქვს ნიშნულობა, რომ აქ x სულადის ადგილას ჩაждდება x0-ე, ხო? ანუ მე ხომ ამ წრფე მიახლოვებას, აი ამ ზოგად რაღაცას, ახლა კონკრეტულ x0 y0 წერტილში ვიტვი, ამიტომ ყველგან სადაც x-ს აქვს x0-ი ჩამიждდება. იქス ნემოს რა აქ ჩაждდება x0, x0 - x0 არის 0, ესე იგი ეს მთლიანად გადავარდება და გახდება 0, ხო? ესე იგი ეს 1 გავაქრეთ, ანუ ეს გამოსახულوبي კიდე დამჭirdება და ამიტომ მიჭირვენი წავშალო ხოლმე ის რაღაცები, აა აღარ აღარ ვაჭაბნი ზემოდან. ესე იგი ეს წევრი არ ექნება და ანალოგიურად აქ მაქვს y, ხო? ანუ y-ის ადგილას ჩაждდება y0, ეს წევრი იქნება 0, ესე იგი მთლიანად ეს წევრიც გადავარდება იქნება 0. ანუ გამოდის რომ პირველი მოთხოვნა რომელიც მინდა რომ დააკმაყოფილოს აი ამ წრფივმა მეხლობამ არის რომ თვითონ აი ამ წერტილში x0 y0 წერტილში f ფუნქციის მნიშვნელობას მინდა ემთხოვოდეს. ანუ აი ეს მრავლ აღვწვი თუ გამოვთვალე x0 y0-ში ზუსტად უნდა ოდრიდეს f x0 y0-ს, ან f-ის მნიშვნელობას x0 y0-ში. ეგ არის პირველი მოთხოვნა. ახლა მეორე. თუ ავიღე წარმოებული x-ის აი ამ წრფივი მიახლოების Ну, დააკვირდით რა მოხდება. პირველი არის მუდმივა ნებისმიერ ვარიანტში, ვიცით ეკ, ამიტომ გადავარდება, ესე იგი პირველი იქნება ნული. ამას პლუს, ახლა მეორე გამოსახულებას დავაკვირდეთ. აქ მაქვს რაღაცა რიცხვი, ხო? f(x) და რაღაც მნიშვნელობა რაღაც რიცხვი არის, როგორც ვთქვით, და აქეთ მაქვს x - x0. ახლა x-სვლადი გაწარმოდება x-ით ჩეულობრივად და იქნება 1 - x0 გადავარდება, ხო? ანუ განულდება და ანუ გამოდის რომ დაკრჩება ეს რიცხვი გამრავლებული ამის წარმოებულზე, რომელიც არის 1. ანუ პირდაპირ დაкруება ამას დამატებული f(x) ანუ x-ის წარმოებული f-ის ძირtilde-ში x0 y0. და ამას დამატებული, ახეთს x არ აქვს, ანუ x-ს სვლადი არ აქვს. ამიტომ იქsit-რომ გავაწარმოებ, ესეც უბრალოდ რიცხვია, როგორც ვთქვით და აქ y-ი მუდმივა იქნება x-ის suhtის, ამიტომ ეს რა და ნული. ესე იგი, პირდაპირ გამოგვივიდა, რომ მე თუ ვაწარმოებ, კერძო წარმომებს თუ ვიღებ, ამ მიახლოების, ამ წრფივი მიახლოების, ამ მრავლწევრის კერძო წარმომებს თუ ვიღებ x-ის, მაშინ მინდა რომ ნიშნულობა რასაც მივიღებ, იყოს იგივე, რაც ამ ფუნქციის, რასაც ვაახლოვებ, ამ ფუნქციის წარმომებული x0 y0-ში. ისე ცხადია, ანუ საუბარი არის არა ზოგად ფუნქციაზე და ზოგად მრავალწევრზე, ხო, არამედ ლოკალურად x0 y0-თან. ანუ სხვაგვარად რომ თქვათ, დაბნეულობა რომ არის ყოს, იმას კი არ ვამობთ, რომ ამისი კერძო წარმომებული x-ით ყველა წერტილში უნდა უდრიდეს f-ის კერძო წარმომებულს x-ით, არამედ თუ am l წფიო მიახლოებას კერძო წარმომებული აქვს, რომელიც არის რაღაც მუდმივი რიცხვი машин es რიცხვი ტოლი უნდა იყოს f ფუნქციის x-ით კერძო წარმოებulis ჩვენთვის საინტერესო წერტილში ანუ x0 y0-ში. ანუ ზუსტად აი რაც გვიწერია, ხო? x0 y0 წერტილში გამოთვლილი f-ის x-ით კერძო წარმოებული. ეგ არის და ეგ. და ანალოგიური მოთხოვნა იქნება, მიხტებოდით ალბათ y-ის თვისაც, ესეთ რაღაცები სულ სიმეტრიულია ხოლმე. ანუ ამისი კერძო წარმოებული y-იც მინდა რომ უდრიდეს ისევ და ისევ f is y-ი ერთჯერძო წარმოვებს, ოღონდ ყველგან კი არა, კონკრეტულად წერტილში x0 y0, ანუ სადაც გვაინტერესებს მიახლოვება. ეს არის და ეს. ესე იგი, ეს არის ის ორი მოთხოვნა, ну, ეს ეს წვილი ერთ მოთხოვნაში გადის ხო რაღაცნაირად. ეს არის ის მოთხოვნები, რაც გვინდა დააკმაყოფილდეს იმისთვის რომ ეს წრფივი მიახლოვება მართლაც წარმოადგენდეს f ფუნქციის წრფივი მიახლოებას x0 y0 წერტილში. ახლა მოდი გადავიდეთ კვადრატული მიახლოებაზე. რა არისნიშნავს კვადრატული მიახლოება? Ну, პირველ რიგში, ამაში იგულისხმება ის, ანუ ზოგადად აი, აქეთ დავწერ ხოლმე, სივრცე რასგან მაქვს? კვადრატული მიახლოება. ეს გულისხმობს, რომ ახლა უკვე შეგვიძლია გკონდეს კვადრატული წვრი, x-ის კვადრატული წვრი შეგვიძლია ვქონდეს x გამრავლებული y-ზე, ესეთი წევრი. და შეგვიძლია ვქონდეს, პრინციპში აქვე დაეტევა y-ის, ანუ y-ის კვადრატული წევრი. ესე იგი, ასეთი წევრების დაშובად შეგვიძლია ჩვენს მრავალწევრში, ხო? ამ შემთხვევაში არ გვკონდა. აქამდე არ გვკონდა. ამიტომ ახლა მოდი დავწეროთ, ამას პრინციპში გადმოვაკოპირებ მთლიანად, ჳვერი რომ არ წერო. ესე იგი, გადმოვაკოპირებ ამას და ამას დავამატებ უბრალოდ წევრებს, ანუ მთელი, მთელი აა მთელი სიმალაზეა გარის რეალურად, მაგრამ арги нацили, aso tvokat, isa, rom ubralod mogvi tsavs akhla davamatots tsevrebi am ukoe arsebul gamosakhulebas, rom mivigot kvadratul miakhloba, da amitom l stavshli, imeton rom l tsrpius nishnavda. Da davtsar q's, romelis aris quadratic, da magitom ma q. Akhla, pirdaper sheidzleba vipikrot, rom ai modi davamateb, aso tvokat a j x kvadrats plus a, b j x y plus c j y კვადრატს რაღაც ასეთ წევრებს ზოგადად სახით და მე გავარკვევი რა არის abc. მაგრამ სანამ მე ის არის რომ ასე პირდაპირ თუ დავამატეთ, მაშინ შეიძლება რაღაცები ავრიოც, ხო? ანუ მე ხომ ორი მოთხოვნა მაქვს, რომელიც მინდა რომ დაკმაყოფილდეს კვადრატული მიახლოებისთვისაც, ხო? ანუ მინდა რომ როცა გამოვთვლი x0 y0-ში, პირდაპირ მივიღო fx0 y0-ში და მინდა რომ პირველი წარმოებულები დაjdეს ასე. და ამან შეიძლება ეს არისო, ხო? ანუ შეიძლება თქვენ შეიძლება სწადოთ და არ ირახავთ რომ აღარ იქნება, ანუ ესენი აღარ იქნება, sorry. ამიტომ უნდა გავაკეთოთ ოდნავ განსხვავებულად და ოდნავ განსხვავებულად იმის განაცხადავ წერე მაგრამ ძალიან მსგავსად იმისა რაც უკვე ეწერა ხო წრფივი მიახლובაში. არ უნდა დაგგავიწყდეს აი ეს სხვაობა, სხვაობიანი წევრები ასე ვთქვათ. ანუ სინამდვილეში უნდა მიუმატოთ ამას ა გამრავლებული არა უბრალოდ x კვადრატზე, არამედ x - x0 კვადრატზე. ანუ ესეთ გამოსახულებაზე, იმიტომ რომ ეს გარანტიას მაძლევს რომ როცა x-ის ადგილას ჩაждდება x0, აი პირველი მოთხოვნისთვის, ეს წევრი გაქრება. და ასევე წარმოებულებზეც მაძლევს მაგის გარანტიას რომ სწორად დაждდება ყველაფერი. ესე იგი, გარანტიას რა, ანუ დავინახავთ მაგას. შემდეგი წევრი იქნება რაღაცა b კოეფიციენტი, არ ვიცით ჯერ რა არის. და x-ს - x0 x - x0 გამრავლებული yx მინუს சதுკет довзор y-s минус y0-s არის აი ეს მეორე წევრი, როგორც ვთქვით, ანუ კომბინაციაშიც ხოლმე გავითვალისწინოთ. და ბოლოს მესამე იქნება c გამრავლებული y-s минус y0-s კვადრატზე. y-s минус y0-s კვადრატი. ესე იგი ზოგადი გამოსახულება მივიღეთ, ანუ ფlat გარკვეული ჯერ არ ვარtorcho abc უნდა გავარკვიოთ რა არის მაგრამ თავური იდეა რაც იყო ამ სწავლებების არის რომ x-ში როცა ჩავსვამ ანუ აქ როცა ჩავსვამ x0-ს და აქ როცა ჩავსვამ y0-ს იმისთვის რომ ის პირველი მოთხოვნა დაკმაყოფილდეს ეს მთლიანად გაქრება ხო ასევე ყرزო წარმომეულებისასაც ყველაფერი იქნება სწორად გაქრება რაც გასაკרובია და მოდი გავარკვიოთ modern video-ში მოდი ესეც ვნახოთ modern video-ში და გავარკვიოთ a b და c რა კოეფიციენტები უნდა იყოს